მოგეხსენებათ, საქართველოს უნივერსიტეტის მიმართ და სხვა თავისუფალი უნივერსიტეტების მიმართ ბოლო ხანებია პროპაგანდისტული მედია საშუალებების მიერ მიმდინარეობს ცილისწანაბოლი კამპანია. მე არ ვაპირებდი, მართალი გითხრათ, რაიმე რეაგირებას. საზოგადოების მგონი ისედაც ყველაფერი ცალსახად ცხადია, მაგრამ ვინაიდან არ დასრულდა ტყუილების ეს ნიაღვარი და ვინაიდან ის უკვე შეეხო კონკრეტულ პიროვნებებს, ჩავთვალე საჭიროდ, რომ ვინაიდან მაღალი ინტერესია, გარკვეული კომენტარი გავაკეთო. გარწმუნებთ, რომ ჩვენ წინააღმდეგ გავრცელებული ბრალდებები სრული სიცრუეა და გაუგონარი აბსურდი. პასუხისმგებლობით ვაცხადებთ, არ არსებობს არც ერთი ფაქტი, არც ერთი დოკუმენტი ან მტკიცებულება, რომელიც დაადასტურებს ამ აბსურდულ ბრალდებებს. საქართველოს უნივერსიტეტში არ ფუნქციონირებს არც ერთი ცენტრი, არ ტარდება არც ერთი ლექცია, არ იმართება არც ერთი ღონისძიება, რომელიც რაიმე ფორმით ემსახურება პროპაგანდას ან პოლიტიკური ზეგავლენის გავრცელებას. ტყუილია, თითქოს საქართველოს უნივერსიტეტი რაიმე ფორმით აქციებს აფინანსებს. ტყუილია, რომ უნივერსიტეტი არღვევს ფარას კანონს. ჩვენ რამდენიმე წელია არ მიგვიღია არანაირი გრანტი და უარი ვთქვით უკვე დამტკიცებულ დაფინანსებებზე. ტყუილია, რომ უნივერსიტეტში არასრულწლოვანებს ტერორისტებად ზრდიან, ეს საერთოდ სასაცილოა. ტყუილია აქ რაიმე კონსპირაციული ცენტრის და ორგანიზაციის არსებობა. სიმართლე ისაა, რომ საქართველოს უნივერსიტეტი Nature Index-ის მიერ აღიარებულია წამყვან უნივერსიტეტად რეგიონში. სიმართლეა, რომ ყველაფერს გამჭვირვალედ ვაკეთებთ. ფინანსებით დაწყებული საგანმანათლებლო პროცესით დამთავრებული. ინფორმაცია ყველა სასწავლო კურსზე, სილაბუსზე, მათ განმახორციელებელ პერსონალზე, ლექტორებზე. ყველაფერი არის ვებგვერდზე საჯაროდ ხელმისაწვდომი და სასწავლო პროცესის ამსახველი ასობით და ათასობით სურათი არის დევს ასევე ვებგვერდზე. სიმართლეა, რომ ჩვენ ვართ ლიბერალური, ჰუმანური და ეროვნული ღირებულებების გამავრცელებლები და ვაგრძელებთ ილია ჭავჭავაძის გზას. სიმართლეა, რომ ჩვენ ვდგევართ საქართველოს ინტერესების, თავისუფლების და დემოკრატიის სადარაჯოზე და პირადად აღვასრულებთ იმ მისიას, რაც ქართულ უნივერსიტეტს განუსაზღვრა მისმა დამაარსებელმა ივანე ჯავახიშვილმა. ჩვენი უნივერსიტეტი წლების განმავლობაში კეთილსინდისიერად და კანონიერად ემსახურება ერთადერთ მიზანს: ჩვენი ქვეყნისთვის პროფესიონალი და განათლებული მორალური ღირებულებების მატარებელი თაობის აღზრდას. როგორც უნივერსიტეტის რექტორი, ვაცხადებ სრული პასუხისმგებლობით: საქართველოს უნივერსიტეტი წარმოადგენს თავისუფალი აზროვნების, აკადემიური თავისუფლების და ხარისხიანი განათლების სივრცეს. ჩვენ არ დაუშვებთ, რომ მატყუარმა მედიამ და არაკეთილსინდისიერმა პოლიტიკურმა ჯგუფებმა ჩირქი მოსცხონ იმ ღირებულებებს, რასაც ადმინისტრაცია, პროფესორ-მასწავლებლები და სტუდენტები ყოველდღე ემსახურებიან. სამთავრობო მედიას მოგიწოდებთ: შეწყვიტეთ სიცრუის ტირაჟირება, დაიცავით პროფესიული ეთიკა, გამოიჩინეთ ელემენტარული თავმოყვარეობა. ნუ იქნებით ბოროტი პოლიტიკური თამაშების იარაღი და ნუ ახდენთ ახალგაზრდების მომავლის დისკრედიტაციას. ჩვენ არ მოგცემთ ამის საშუალებას, ყველგან გამხელთ. და ჩვენი სიმართლე გაცილებით ძლიერია, ვიდრე თქვენი პროპაგანდა. წერტილი.